თორნიკე ფაღავა ეროვნული გამოცდებისთვის ემზადება. მისი არჩევანი ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტია. ამბობს, რომ მისთვის მნიშვნელოვანია იმ ქალაქში სწავლა, სადაც ცხოვრობს. ფიქრობს, რომ ბათუმში თვით რეალიზებას უფრო შეძლებს. თანაკლასელებისგან განსხვავებით, თორნიკე ენდობა ბათუმის უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლების გამოცდილებას და პროფესიონალიზმს. Როგორც ამბობს, მეგობრები ძირითადად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ან კერძო უნივერსიტეტებში აბარებენ. თორნიკემ 7 უმაღლესი სასწავლებლიდან უპირატესობა ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს მიანიჭა. ვარ ბათუმელი და მინდა გავაგრძელო სწავლა ჩემს მშობლიურ ქალაქში და კიდე იმიტომ გადავწყვიტე, რომ ანუ არანაირად არ განვასხვავებ მე თბილისის უნივერსიტეტს და ბათუმის უნივერსიტეტს ჩემი აზრით და მე პირადად მაკმაყოფილებს ბათუმის უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლების კვალიფიკაციას და ვფიქრობ, რომ მაღალ კვალიფიცირებულები არიან და ამით მე არაფერს არ დავკარგავ და არაფერს არ წავაგებ, რომ ბათუმის ჩავაბარი პირიქით, მგონია რომ უფრო მეტად მოვახდენ ჩემი თავის რეალიზებას საკუთარ ქალაქში. Кети Потовам, რომელიც ასევე აბიტურიენტია, არჩევანი თავისუფალ უნივერსიტეტზე გააკეთა. ბათუმის უნივერსიტეტზე უფრო უპირატესობა ალმა მატერისა და კავკასიის უნივერსიტეტს მიანიჭა. თუმცა ამბობს, რომ თუ მისთვის სასურველ სასწავლებელში, ანუ თავისუფალ უნივერსიტეტში ვერ მოხვდება, სწავლა სხვა უნივერსიტეტში არ დაიწყებს. ფიქრობს, რომ ბათუმის უნივერსიტეტი არაკონკურენტუნარიანია. აბიტურიენტის აზრით, სახელმწიფო უნივერსიტეტს პატარა კერძო სასწავლებლები კონკურენციას ვერ უნდა უწევდეს. Кетის აზრით, რუსთაველის უნივერსიტეტის ადმინისტრაციაში ცვლილებებია საჭირო. აბიტურიენტი ფიქრობს, რომ ბათუმის უნივერსიტეტის პრიორიტეტი მხოლოდ ისაა, რომ სახელმწიფო და გაცვლითი პროგრამები აქვს. ძალიან მწყდება გული, რომ ბათუმელი აბიტურიენტების თითქმის უმრავლეს აბსოლუტური უმრავლესობა სხვა უნივერსიტეტებში აპირებს ჩაბარებას, მაშინ როცა ბათუმში გვაქვს ხო ასეთი ტიპის და მასშტაბის უნივერსიტეტი. ეს პირდაპირ პროპორციულად აისახება იმაზე და იმის მნიშვნელობელია, რომ ბათუმის უნივერსიტეტი ვერ აკმაყოფილებს შესაბამის სტანდარტებს. გულისხმობ იმას, რომ მე მყავს ძალიან ბევრი მეგობარი, სტუდენტები, რომლებიც სწავლობენ შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში და შეიძლება ითქვას, რომ ისინ ფაქტობრივად არ დადიან ლექციებზე, არ არის ადმინისტრაციის მხრიდან შესაბამისი მოთხოვნა, შესაბამისი სიმკაცრე, რომ სტუდენტი მივიდეს ლექციაზე, დაჯდეს და მოისმინოს შესაბამისი განათლება მიიღოს. და როდესაც ამ ყველაფერს უყურებს აბიტურიენტი, აღარ უჩნდება ხო სურვილი, რომ ჩააბაროს უნივერსიტეტში და ირჩევს ალტერნატიულ გზას. ივანე ჯავახიშვილი სახელმწიფო უნივერსიტეტი თბილისში, რობაქიძის უნივერსიტეტი ალმა მატერი და თომ სახურაძის მიერ შედგენილ სიაში ბათუმის უნივერსიტეტი ვერ მოხვდა. როგორც ამბობს, თბილისის უნივერსიტეტები იმიტომ აირჩია, რომ იქ უფრო კარგად ასწავლიან და პრაქტიკის შესაძლებლობაც უფრო დიდია. გადაწყვეტილების ჩამბერებია თბილისში, პირველი მიწერია საქართველოს სახელმწიფო უნივერსიტეტი, ანუ ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი. ჩემი გადაწყვეტილება განაპირობა იმან, რომ ვფიქრობ იქ უფრო კარგად ასწავლიან. მეუბნები იურიდიულ ძემ, ხოლო ამ ხრივ ჯავახიშვილი არის პირველ ადგილზე საქართველოში, საკმაოდ ცნობილი უნივერსიტეტია და ამან მიბიძგა იმისაკენ, რომ ჩამბარებია იქ. აირჩია რამდენიმე კერძო უნივერსიტეტი, რომელიც თბილისში იყო და უბრალოდ იმიტომ, რომ მირჩევნია იქ სწავლა, ანუ იმ კერძო უნივერსიტეტებში. იმიტომ, რომ რეკლამა აქვს ძალიან კარგი და იქ ვიყავი კიდე, ძალიან მომეწონა პროგრამა და ვარჩი იქ მესწავლა. მეგობრებისგან განსხვავებით, დარინა დუმბაძემ არჩევანი ილიას უნივერსიტეტზე გააკეთა. მეორე ადგილზე ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი ჩაწერა. მეორე საჯარო სკოლის კურსდამთავრებული თბილისის სამედიცინო უნივერსიტეტში აპირებს სწავლის გაგრძელებას. ფიქრობს, რომ თბილისში უკეთეს განათლებას მიიღებს, ვიდრე ბათუმში. პირველი მიწერია თბილისის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი ჭავჭავაძის, ხოლო მეორე მიწერია ბათუმის შოთა რუსთაველის უნივერსიტეტი ფსიქოლოგიურ ფაკულტეტს. პირველი იმიტომ ჩავწერილია, რომ მოხვედრის შანსი უფრო დიდია, ხოლო მეორე ბათუმი მინდა, იმიტომ რომ როგორც ჩემი ქალაქი ასევე და სწავლის მხრივ ორივე კარგი დონეა. თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში გადაწყვეტა ჩაბარება. რატომ? იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ იქ მივიღებ ძალიან მაღალ განათლებას, კარგ განათლებას. რატომ არ აირჩე ბათუმის უნივერსიტეტი? რა ვიცი, ესე გადაწყვიტა, რომ თბილისის უნივერსიტეტში ბევრად უკეთესი იქნებოდა სწავლა, რატომღაც. და არგუმენტი ის არის, რომ ძალიან ბევრი ჩემი ახლობელი სწავლობს, ძალიან მაყოფილები არიან და ზოგადად მაქვს ამ უნივერსიტეტზე ინფორმაციები, საკმაოდ ხშირად ვეძებ და კითხულობ. რატომ უნდა აირჩიოს აბიტურიენტმა ბათუმის უნივერსიტეტი? ამ კითხვაზე რუსთაველის უნივერსიტეტის რექტორის მოადგილე მირაკლი ფარამიძემ გვიპასუხა. მისი აზრით, წელს ბათუმის უნივერსიტეტს ახალი ტურიზმის ფაკულტეტი დაემატა, სადაც საქართველოს სხვა უნივერსიტეტებისგან განსხვავებით კონკურენცია ყველაზე დიდია. იგი ასევე ასახელებს გაცვლით პროგრამებს, პროფესიონალიზმს და გამოცდილებას, რაც უნივერსიტეტმა 75 წლის განმავლობაში დააგროვა. ყველა მიმართულება, საგანმანათლებლო პროგრამები, 5 ფაკულტეტი დატვირთული, როგორც ბაკალავრიატის საგანმანათლებლო პროგრამებით, ისევე მაგისტრატურისა და დოქტორანტურის საგანმანათლებლო პროგრამებით. სხვათაგან განსხვავებით, სხვა უმაღლესობისგან განსხვავებით, გვაქვს სტიპენდიები,
წარჩინებულ სტუდენტთათვის, ასევე სოციალური გარანტიები სოციალურად დაუცველი სტუდენტებისათვის, სხვა არასასწავლო აქტივობებისათვის გათვალისწინებული სტუდენტური თვითშემოქმედება, დასები, წრეები და ასე შემდეგ. მოგეხსენებათ ინფრასტრუქტურაც გამართული, ასე რომ ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი ფიქრობ ყველასათვის მიმზიდველი საგანმანათლებლო კერაა. Რამდენი აბიტურიენტია აჭარაში? ეს ინფორმაცია არც რესურს ცენტრებს აქვს და არც აჭარის განათლების, კულტურის და სპორტის სამინისტროს, რადგან აბიტურიენტებს დარეგისტრირება ინტერნეტის მეშვეობით შეეძლოთ. შოთა რუსთაველის უნივერსიტეტის რექტორატის ინფორმაციით, წელს პირველ და მეორე ადგილზე ბათუმის უნივერსიტეტის 3500-ზე მეტმა აბიტურიენტმა ჩაწერა, თუმცა ვაკანსია მხოლოდ 1260 სტუდენტზეა. ამ ეტაპზე რუსთაველის უნივერსიტეტში 5 ფაკულტეტია და 4000-მდე სტუდენტი სწავლობს. მათ შორის სწავლის საფასურის გადაუხდელობის გამო 105 სტუდენტს სტატუსი შეჩერებული აქვს. 867 სტუდენტი კი გრანტით სარგებლობს.